Აჭარაში დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები ცენტრალური ხელისუფლების განიბლოკება. ეს განცხადება დღესერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ირაკლი თავარდქილაძემ გონიოში გამართული ბრიფინგის დროს გააკეთა. თავარდქილაძემ კიდევ ერთი განუხორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტის გონიოს ახალი ხიდის მშენებლობის შეჩერებაზე ისაუბრა. ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით, ხიდის მშენებლობის შეჩერება საქართველოს ინფრასტრუქტურის მინისტრ ნოდარ ჯავახიშვილს უკავშირდება. მათი ინფორმაციით, სწორედ ჯავახიშვილმა მოიღო ხიდის მშენებლობა პრიორიტეტული პროექტებიდან. ირაკლი თავარდქილაძემ ასევე ხაზი გაუსვა, რომ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე აღნიშნული ხიდის მშენებლობის დაწყებას 2013 წელს მოსახლეობას დაპირდა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი არჩილ ხაბაძეს მოუწოდებს 2016 წლის ბიუჯეტში შეიტანოს პროექტი და ამით მაინც დაამახსოვროს აჭარის მოსახლეობას თავისი 4-წლიანი მმართველობა. გონიოს ახალი ხიდის მშენებლობა 2011 წელს იყო დაგეგმილი, პროექტის ღირებულება 120 მილიონი ლარია. მას თანდაფინანსების პრინციპით მსოფლიო ბანკი აფინანსებდა. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ მსოფლიო ბანკმა თავისი პრიორიტეტების C-დან ამოიღო გონიოს ხიდის დაფინანსება. ეს მოხდა ინფრასტრუქტურის ამჟამინდელი მინისტრის ნოდარ ჯავახიშვილის ცუდი ძალისხმევით. სამწუხაროდ მის პრიორიტეტებში არ შედის აჭარის განვითარება. მოუწოდებთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს არჩილ ხაბაძეს, რომ ბოლო წელს, თავისი ხელისუფლების ყოფნის ბოლო წელს, მაინც გაითვალისწინოს ბათუმელების და აჭარის მოსახლეობის მოთხოვნა ჩვენი რეგიონის განვითარების პერსპექტივაში.